Ხალბატონი ხიდაშელი, შემდეგ ვაშაძე. მოგესალმებით, მე მინდა რომ ციკლიდან თავრობას რომ არაფერი არ აქვს სათქმელი ამ ციკლიდან ერთი ძალიან სასიამოვნო ინფორმაცია ვაცნობო ჩვენს მოსახლეობას ამის შესახებ. პრაქტიკულად არ არის საუბარი, გუშინ სულ რამოდენიმე წამით იყო საინფორმაციო გამოშვებებში, მაგრამ ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ასეთი ინიციატივების შესახებ, რაც შეიძლება მეტად იყოს ინფორმირებული ჩვენი მოსახლეობა. ჩვენი ოპონენტებისთვის, ანუ ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლებისთვის ეს განსაკუთრებით მტკივნეული ამბავია, იმიტომ რომ თავის დროზე მათ მიერ ქვეყნიდან განდევნილი ბიზნესმენების, ინვესტორების დაბრუნებასთან გვაქვს საქმე. საუბარი არის იმაზე, რომ საქართველოში მაღალტექნოლოგიური საწარმო შენდება, რომელიც შესახებაც გუშინ გაკეთდა განცხდება. 45 დღის შემდეგ ის უკვე მშენებლობა უკვე დაიწყება ამ საწარმოსი და რეალურად ის ფუნქციონირებას ძალიან სწრაფად დაიწყებს. ეს გახლავთ Elbit Systems კომპანია, რომელიც 2007-2008 წლებში იყო დაკავშირებული საქართველოსთან, სამხედრო აღჭურვილობას აწვდიდა ჩვენს წინა ხელისუფლებას, მაგრამ შემდეგ საქართველოს ხელისუფლების მხრიდან საკონტრაქტო ვალდებულებების შეუსრულებლობის გამო იძულებული გახდნენ ქვეყნიდან წასულიყვნენ და უჩივლეს მაშინ ქართულ სახელმწიფოს საერთაშორისო სასამართლოში. სწორედ თქვენი ინვესტიციების და ინვესტორების მხარდამჭერი, წამახალისებელი, მეგობრული განწყობების საუკეთესო დემონსტრირება იყო, რომ მაშინ 35 მილიონი ლარის გადახდა დოლარის უკაცრავად, 35 მილიონი დოლარის გადახდა მოუწია საქართველოს ბიუჯეტს ამ კომპანიისთვის 2011 წელს, იმისათვის რომ საერთაშორისო სასამართლოში ეს დავა მორიგებით დასრულებულიყო და კიდევ უფრო მეტად არ გართულებულიყო. ჩვენმა ხელისუფლებამ მოახერხა მათი უკან შემობრუნება ქართულ ბაზარზე და როგორც გითხარით, გუშინ უკვე მოეწერა ხელი პირველ შეთანხმებას, ერთი თვის ვადაში უკვე საბოლოო დოკუმენტები გამზადდება და ძალიან მალე დაიწყება მშენებლობა. კომპანია 300-მდე ადამიანს დაასაქმებს, საუბარი არის დასაწყისში დაახლოებით 85 მილიონიან ინვესტიციაზე, 85 მილიონი დოლარის ინვესტიციაზე და სერიოზული პროექტია მისი არსიდან გამომდინარეც, ვინაიდან ის ავიაციო ნაწილებს ამზადებს. ამ ეტაპზე საუბარი არის სამოქალაქო ავიაციაში ამ ნაწილების უზრუნველყოფაზე, ისეთი კომპანიების, როგორიც არის Boeing, Airbus, Bombardier, მათთან უკვე შეთანხმებები დადებულია, თუმცა საუბარი და მუშაობა მიმდინარეობს იმისთვის, რომ სამხედრო თვითმფრინავებთან დაკავშირებითაც ანალოგიური კონტრაქტი გაფორმდეს. მე ვფიქრობ, რომ ეს ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითია იმ აქტიური მცდელობების, რომელსაც ეკონომიკის სამინისტრო და საპარტნიორო ფონდი ამ შემთხვევაში ერთობლივად ანხორციელებენ, მათ შორის არამხოლოდ ახალი ინვესტორების მოზიდვასთან დაკავშირებით, არამედ იმ კომპანიების ქართულ ბაზარზე დასაბრუნებლადაც, რომლებიც თქვენი უგუნურების გამო ქვეყნიდან გარბოდნენ წლების განმავლობაში. დიდი მადლობა.